წელიწადიანს წყალი არ ამაგდავს. ზიდა გუშინ ხონახე ბიტონებით რომ მოვიდა და ის ბოთლებით მიდია წყალი და ბიტონებით მომარაგებული, მაგრამ ერთი თვის წყალი რომ მომდას ადამიანს. ახლა ამას წავიღებ. ამდე ფეთზე. ჭურჭელს გავრეცხავ, ჭურჭელს და ტანსაცმელს გავირეცხავ, სვაში რა. დალევით ვერ დავი. გავიჭირდა და დალევ კიდეც მე. ველოდები ზამთარს. გავადრომ და გავრეცხავ. სუყოლა მატარების მემანქანები, აი პური დამჭირდება, წყალი დამჭირდება, ბაზარი დამჭირდება. ბაზარი არის ახლოს ეკავე სადგურზე, კუკუშკა სადაც ჩერდება და მე თვითონ მეუბნება, მე მერიდება და თვითონ მეუბნება. სულ ყველაფერს ეგენი მზიდან, რო ეგენი არა, მე აქ ალბათ მკვდარი ვიქნებოდი. დღე თითქმის არ ვამუშავებ ამ რადიოს. ღამე არა მაგ ძილი და ეს ამა გულში ჩახუტებული და მთელი ღამე ვალაპარაკებ და ქედა ვგებულობ ყველაფერს. აი ეს ჩემი საფლავის ქვარი. გავაკეთე 3 წლის უკან. გავაკეთე იმიტომ რომ მომუშავდი, ძალა ფული მქონდა და იმედი რომ არ მქონდა არავის შემდგომში. პენსიაში რომ გავიდო და გაეკეთებიათ და თანაც ჩემი შვილის გაწოლება არ მინდა და გავაკეთე. კუბო მაგ დამზადებული, თუ არ დაიშალა და დალბასან არ მომ. ეს მაგ დამზადებული. სასაფლაოა გაკეთებული, შემოვალო ზაბორი დადგმული, მაგ და პატარა ეკლესია მაგ ჩადგმული. გავცხოდი და მოვხდი ცუდ ოჯახში, ძალიან ცუდ ოჯახში მოვხდი. არც დადამთილი მე არ და არც მამამთილი არც არ არის. და ქმარი აღმოჩნდა ავადმყოფი, ასტმით დაავადებული. ავიტანე ყველაფერი და მას შეხეცელო და ერთი შვილი მეც გამისდეს მეთქი, რომ გადავიტანო ყველაფერი ამ შვილზე და გამიშდა ეს ჩემი ბიჭია. ხოდა გაჩნდა ეს ბავში და აქ მუშაობის ეს თავი არ დამინებებია და მოვედი აქაც ჩემ შვილთან. 37 წელი ვიმუშავე ამ პატარა ცემის სკოლას, სანატორიუმს. 37 წელი. გამუდმებულად ვიყავი პირველი კლასის მასწავლებელი. არ მაცილებდნენ პირველ კლასს. მეუბნებოდნენ რომ არის საყარო დაბადებული და გაჩენილი. ну каргат мегодет су жанктелат бедნიერად су თქვენი სიხარული თქვენი სიკეთე თქვენი ოჯახის ბედნიერება თქვენი დაძმების რა ის ვინც კარგს უყოლა კარგად ხარდეთ